ქმნი ახალ პარტიას ნაციონალური ოცნება, რომელშიც გაერთიანებული იქნებიან იმპრესიონისტები, რომლებიც თავიანთ შთაბეჭდილებებს გადაიტანენ ტილოზე და მუსიკაში. იუმორს მიმართავს ბათუმის ხელოვნების მუზეუმის დირექტორი. უნდა ერეოდნენ თუ არა ხელოვანები პოლიტიკურ პროცესებში, მხატვარ ნინო ნიჟარაძე თვლის, რომ პოლიტიკაში ჩართულ ხელოვანებს ბევრი შემოქმედებითი გეგმა განუხორციელებელი რჩებათ. იუმორით ვამბობ ასეთ რამეს. Მე ვხსნი ახლა ახალ პარტიას, რომელსაც ქვია ნაციონალური ოცნება, რომელშიც უნდა გაერთიანდნენ იმპრესიონისტები, ანუ ადამიანები, ხელოვანები, რომლებიც აი თავის შთაბეჭდილებებს შეძლებენ და გადაიტანენ ტილოზე თუ ქაღალდზე თუ მუსიკაში. მე არ მიჩდება არანაირი სხვა გრძნობა, თუ არა აი მეცოდება ხოლმე პოლიტიკაში ვინც შედის, იმიტომ რომ სრულიად განუხორციელებელი ოცნებები რჩება. ხელოვანი პოლიტიკურ პროცესებში უნდა ჩაერთოს, თუ კი საზოგადოებისა და ქვეყნის ინტერესს ჭირდება, თუმცა არ უნდა იყოს ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის მომხრე. აცხადებს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი მხატვარი კაკო ძნელაძე. აქვე დასცენს იმასაც, რომ მისთვის მიუღებელია, როცა მომღერლები პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ კონცერტებში ღებულობენ მონაწილეობას. პოლიტიკა, როდესაც ეხება საზოგადოებას და საერთოდ ქვეყანას, აბსოლუტურად ყველა უნდა ჩაერიოს, მიიღოს ის პოლიტიკური ასე ვთქვათ სივრცე, რაც მის ქვეყანაში არის. და მე მხოლოდ კატეგორიული მოწინააღმდეგე ვარ, როდესაც პოლიტიკის მხარეს დგებიან მაგალითად მომღერლები, მხატვრები და ასე შემდეგ, რომელიღაც განსაკუთრებულ მხარეს იჭერენ. ხელოვანები პირველ რიგში უნდა იყვნენ თავიანთ თავთან მართლები და თავისუფალნი. პოლიტიკასა და ხელოვნებას ერთმანეთისაგან მიჯნავს ბათუმის ვიცე-მერი განათლებისა და კულტურის საკითხებში ნათია სურგულაძის თქმით, პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ კონცერტებში პრივილეგირებული მომღერლები ღებულობენ მონაწილეობას. არაერთ პოლიტიკურ ღონისძიებაში მიუღია მონაწილეობა მომღერალ თამუნა მიქელაძეს, თუმცა როგორც იგი აცხადებს, ამის მიზეზი სცენის მონაკვეთა იყო. ხელოვნება ხელოვნებაა და პოლიტიკა პოლიტიკა. თუმცა საპოლიტიკო ღონისძიებებში ბევრჯერ მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ ეს იმიტომ არა, რომ მე პოლიტიკაში ვერევი. ძალიან მენატრება სცენა და კონცერტები. ნებისმიერ საზოგადოებაში, ნებისმიერ ხელისუფალის, როცა ისტორიულად რომ განსაზღვროთ, იყვნენ პრივილეგირებული და ნაკლებად პრივილეგირებული ხელოვანები. ეს სხვა თემაა და მე ამას არ უძახი, რომ ესენი პოლიტიკაში არიან გარკვეული. გარეულნი. ბათუმელი ხელოვანების აზრით, რუსეთში ჩვენი თანამემამულეების მოღვაწეობა და გასტროლები ქართული ხელოვნების პოპულარიზაციას და ორ ქვეყანას შორის არსებული დაძაბული ურთიერთობის დარეგულირებას ისახავს, მიზნად და არა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას.